მოგესალმებით, თქვენ სტუდიარის ტელედისკუსიას უყურებთ. მე ჟურნალისტი ნინო გელაშვილი ვარ. სამუშაო ადგილებზე ასობით გარდაცვლილი და კიდევ უფრო მეტი დასახიჩრებული. აქციები შრომის უფლებების დასაცავად. წლების განმავლობაში საქართველოში შრომის პოლიტიკა უცვლელია. დაზარალებულების რიცხვი კი ყოველთვიურად იზრდება. რამდენად შეცვლის ვითარებას პარლამენტის მიერ ახლახან მიღებული კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ? რატომ ვერ ხერხდება შრომის ინსპექციის ეფექტიანი მუშაობა? რა მოთხოვნები აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციებს და დასაქმებულებს. ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. ჩვენი სტუმრები არიან ლელა, გვიშინი, ადამიანის, უფლებების, სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიდან, გიორგი, ანთაძე გახლავთ ადვოკატი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში და გიგა ბექაური პროფკავშირების გაერთიანებიდან, ასევე დარბაზში ჩვენთან სტუმრად არიან სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წევრები და აქტივისტები, ასევე თბილისის მეტროს მემანქანეები. ძალიან გვინდოდა რომ გადაცემაში მონაწილეობა მიეღო მთავრობის წარმომადგენელს სამინისტროდან ან პარლამენტიდან. სამწუხაროდ ამჯერად უარი მივიღეთ. ძალიან სამწუხაროა ეს, იმიტომ რომ ბევრი კითხვა დარჩება გადაცემაში პასუხგაუცემელი, თუმცა იმედი მაქვს, რომ მომავალში, როდესაც დაუბრუნდებით ამ თემას, ისინი შემოგვიერთდებიან და უფრო სრულყოფილად შევძლებთ ამ თემის განხილვას. ვიდრე დავიწყებთ ჩვენს დისკუსიას, მინდა რომ თქვენც და ჩვენს მაყურებლებსაც შემოგთავაზოთ სიუჟეტი. ჩვენი ჟურნალისტი ია ასეთიანი დაინტერესდა სხვადასხვა სფეროში დასაქმებული ადამიანების უფლებებით. ეს ადამიანები საუბრობენ, რამდენად არის დაცული მათ სამუშაო ადგილებზე უსაფრთხოება. მოდი ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ უკვე საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებები. ღირსეული შრომის პირობების შექმნის, უსაფრთხო სამუშაო გარემოსა და სათანადო ანაზღაურების მოთხოვნით ბოლო ორ თვეში საქართველოს სხვადასხვა ქალაქში რამდენიმე აქცია გაიმართა. ჭიათურა, ტყიბული, ბათუმი, აგარა, სოლიდარობის აქცია თბილისსა და ქუთაისში. ბოლო აქცია 20 აპრილს აგარელმა მუშებმა გამართეს. მათ აგარიდან თბილისში ჩამოსასვლელად 100 კილომეტრი ფეხით გაიარეს ერთი მოთხოვნით: აამუშავე აგარა. თუმცა სამუშაო ადგილებზე პრობლემები არ არის მხოლოდ საწარმოებში, შახტებსა თუ მაღაროებში. შრომითი უფლებების დარღვევებზე პირად საუბრებში დასაქმებულების უმრავლესობა საუბრობს. ისინი ყურადღებას ამახვილებენ გადაჭარბებულ სამუშაო საათებზე, დაბალ ანაზღაურებაზე, დანაკლისის საკუთარი ხელფასიდან ანაზღაურებასა და მათი ჯანმრთელობისთვის საშიშ გარემოში მუშაობაზე. თუმცა ამაზე საჯაროდ საუბარს ხშირ შემთხვევაში ერიდებიან შემოსავლის დაკარგვის შიშით. საბოლოოდ კი ამ ყველაფერს მონუშრომას ატარებენ. თავიდან სამსახურის გრაფიკი შემომთავაზეს ესეთი, რომ უნდა ყოფილიყო დილის 5 საათიდან საღამოს 9 საათამდე, მაგრამ მიბარებდნენ წინადღისით 6 საათზე, რომელსაც არ მინაზღაურებდა. მეუბნებოდნენ, რომ შენს გასაკეთებულ საქმეს ვერ მოასწრებ და წინადღის თავისუფლად უნდა მოხვიდეო. 10 საათით მეც ისე მიბარებდნენ, რომ რავი, გეგონება 10 საათი დრო არ არის, რა ვიცი. ღამის მზარეულები, ვისაც ქვია, ვინებიც იყვნენ, ყველა ესეთი გრაფიკით მუშაობდნენ, დღის მზარეულები დილით მოდიოდნენ, ღამე მიდიოდნენ. ღამის მზარეულები 48 საათი ზედიზედ ვიყავით. მუშაობა დავიწყე გასულ წელს შპს კონსტრუქციაში, რუსთავში. იქ არანაირი შრომის პირობები დაცული არის. გარეთ უწვიმ და იმაზე ორისაც შენობაში წვიმდა. თათათმანები ძალიან იშვიათად, ისიც მძიმე სამუშაოზე ვინც იყო, შეიძლება იმათთვის მიეცა. უფრო მეტად თვითონ მუშები წკიდულობდნენ ხოლმე თათათმანებს. პირბადეებზე ლაპარაკი ზედმეტი იყო. საერთოდ პირბადე არც მინახავს იქ. სასტიკი ანტისანიტარია, საფირფარეშო რომ არ იქნება წარმოებაში. ერთ-ერთი კერძის გაკეთებისას თევს რო ხარშავდი, მაგ დროს ხელზე გადამესხა მდუღარე წყალი და მენეჯერთან მივედი, მეთქი ხელს როგორ უშველო, მეთქი რა გავაკეთო, რამე გექნება, მეთქი სამედიცინო დახმარება და მე რა გაიკეთო, არაფერი არ აგვაქვს და რავი, წავედი და მე თავად რაც ვიცოდი ესე საშინაო იმით, რავი, ზეთი წავისვი იქ. ვასო აკდა 10 წუთი ადრე უნდა მისულიყო, მაგრამ არც გასახდელში იყო. აი, სადაც ისვენებდნენ მუშები შესვენების დროს, არანაირი პირობა, ვერთხები და თაგვები იყო, სავსე. ან წყალი, ხელები გადაგებანა, დაგელია წყალი, არა, გარეთ უნდა გასულიყავი ეზოში წყლის გულისთვის. რომ მკვდარიყო ვინმე შენობაში, გარეთ უნდა შემოგიტანა წყალი. მუშაობდი თბილისის მერის სასოფლო-სამეურნეო დახმარების ცენტრში ახალ შექმნილ სამსახურში, რომელსაც უნდა ეფიქსირებინა გარდაცვალების ფაქტი და ვიყავი ერთდროულად მძღოლის და ექიმის.
შევიტანე საბუთები უფროსი ექიმის ვაკანსიაზე და მივიღე მონაწილეობა ამ კონკურსში. სამივე ეტაპი გავიარე წარმატებით. როცა კონკურსს წარმატებით გაივი ხო, ესე იგი შენ ის ვაკანსია გეკუთვნის. და იმაზე უნდა დაგნიშნო თუ გნიშნავ ბრძანები და ბრძანების და კონკურსის შემდეგ უკვე აღარ მევალებოდა მანქანის მართვა და ეს იყო ნუ რა ვიცი არალეგალური საქმიანობა ეგრე გამოდის რა რომელიც მე ძალით მაკეთებინეს მოსახვევი იყო და მინდოდა მანქანის შემენელებინა აშენელდა და შეახდა ბორდიურს იმის მაგივრად რომ ბოდიში მოეხადა და ეთქვათ რომ რა კარგია რომ ცოცხალი დარჩი გამათავისუფლეს ამ ავარიის გამო სამსახურიდან სულ გადადიოდა იმიტომ რომ საშინელად წვიმდა შენობაში სახურავი იმას აფონდა წესიერი და არაფერი დაბლა დალახებული ზემოდან წვიმა ჩამოდის და ამ წვიმაში და ამ სიცივეში არანაირი გარტყვა არანაირი პირობა რო არის ასეთ პირობებში მუშაობს ხალხი არასრული 5 წელი ვიმუშავა თავდაცვის სამინისტროში მომსახურების სფეროში, როცა რაღაცა მომსახურებას ასრულებ ადამიანი უნდა ქონდეს ინსტრუმენტი, ხო, შესაბამისი. აი სპეციალურად ანსაცმელი იყოს საჭირო. სასმელი არანაირად არ იყო ეს დაცული. და აგრიც კი არ ქონდა ამ თემაზე საუბარს, მაინც არ იქნებოდა. 31 დღიანი თვეები როცა იქნებოდა, თუ პირველ რიცხვში მოგვიწევდა სმენაში 11 სმენა გამოგდიოდა და ეს უკვე გამოდიოდა 264 საათი. გადაჭარბებულ სამუშაო საათებსა და შრომის კოდექსის მოთხოვნების შეუსაბამობაზე ქუჩაში გამლელებით საუბრობენ. მათი უმრავლესობა ასევე გაურბის კამერის წინ ამ თემაზე საუბარს, მაგრამ კამერის გარეშე ყვებიან თუ როგორ რთულ პირობებში უწევთ მუშაობა, მაღაზიებში, ჯიხურებში, საბავშვო ბაღებსა თუ ბარ რესტორნებში. დაახლოებით რამდენი საათი მუშაობთ კვირაში? კვირაში დღეში ვიმუშავდი 12 საათი ჩვეულებრივ. და რამდენი დღე? 6 კვირიდან. კაფეში ვიყავი, მიმტანი, მოლარე, რავი შემომტანი ყველაფერი ერთად გამოდის. დღეში სუტკა, როგორ ვთქვათ, დილიდან დილამდე. დილიდან. კვირაში, აი ყოველ ერთი დღე-ღამე დასვენება, ერთი დღე-ღამე მუშაობაა ესე. დაცული თუ თქვენი უსაფრთხოება? კი, ეხლა ხელთათმანები და ეს რაღაცა მოწყობილობა კი, მაგრამ როცა გიხდება ჯამჭურჭელთან ურთიერთობა და ისა ძალიან რთული და ძალიან მძიმე სამუშაოა. შეგიძლიათ ბიულეტინზე გასვლა? კი, მაგრამ ბიულეტინზე გახვიდე, ის დღეები დაკარგული გაქვს, ხელფასი აღარ გეძლევა და იძულებული ხარ თუ შეგიძლია მაინც და მაინც არ გახვიდე ბიულეტინზე, რომ ის ხელფასი არ დაკარგო. 4 დღეში ერთხელ მორიგეობ და დილიდან დილამდე, ანუ დიახ. კვირაში თქვა 2 მორიგეობა ემთხვევა რა, კვირაში 2 მორიგეობა მიწევს და 48 საათი გამოდის. რამდენი დაცულია თქვენი შრომით უფლებების სამსახურში? არასაკმარისად. თქვა დასვენება, შესვენება ელემენტარული ეს მოთხოვნა ადამიანის ნაკლებად არის და წეს 24 საათი არ უნდა დაიძინო, ეს არის, რომ ძალიან ძნელი არის და ცოტა რაღაცნაირად ოთახი გამოყოფილი საჭმელ ჭამისთვის გადავლებისთვის და პირად ჰიგიენისთვის დათმობისთვის გაიქნებოდა უფრო. რამდენი ხანში ერთობა შესვენება, რამდენი საათი? 1 საათი გაქვს უფლება 24 საათის განმავლობაში. 12 საათი მუშაობდი. და რამდენი დღე კვირაში? კვირაში 2 დღე, არა, 2 დღე მუშაობდი, 2 დღე ვისვენებდი. კვირაში სადღაც 4 დღე გამოდის. ყოფილა ისეთი შემთხვევა, როდესაც 24 საათი მიმუშავია, რადგან სხვა არ იყო. აი, მან ალბათ ვფიქრობ, რომ ჩემი უფლებები დაირღვა, რადგან მე არ შემეკითხეს ისე გამიყვანეს. ან გავიდოდი, ან სამსახურიდან წავიდოდი. ბოლო 10 წლის განმავლობაში საწარმოო ტრამვით 400-ზე მეტი მუშა გარდაიცვალა და 700-ზე მეტი დასახლი ჩერდა. მონაცემების 80% სამშენებლო კომპანიებში დასაქმებულებზე მოდის. თუმცა ეს არ ასახავს რეალურ სურათს, რადგან შრომის ბაზრის სრული შესწავლა დღემდე ვერ ხერხდება. ახალი არ არის ეს პრობლემა. 2005 წელს გაუქმდა შრომის ინსპექცია, შეიქმნა 2015 წელს ისევ შრომის ინსპექცია, მაგრამ დღემდე ვერ ახერხებს ის რომ იყოს ეფექტური. ლელა, თუ შეიძლება თქვენ დავიწყოთ, რატომ ვერ ვახერხებთ დღემდე ამ პრობლემის მოგვარებას და აი როგორც აღნიშნეთ, წლების განმავლობაში არათუ ვითარება უმჯობესდება, პირიქით შეიძლება ითქვას, რომ უარესდება იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტი დაზარალებული არის ყოველთვიურად. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამ თემას უთმობთ თქვენს დროს, მართლაც მნიშვნელოვანი თემა და ჩვენ თითოეულმა ჩვენგანმა შეიძლება ძალიან ბევრი მიზეზი დავასახელოთ იმისა, თუ რატომ
არის შრომითი უფლება, დღეს ყველაზე დარღვევადი უფლება და ბოლო გამოკითხვებით მოსახლეობის უმეტესობა ამბობს, რომ ყველაზე ხშირად ირღვევა შრომის უფლება საქართველოში და ეს პირველი უფლება ამ თვალსაზრისით. მათ შორის ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი კვლევა, ძალიან ბევრი ანგარიში, როგორ მძიმე პირობებს და მძიმე სურათს ახავს ქვეყანაში არსებული ვითარების. ამის ძალიან ბევრი მაგალითი, კონკრეტული მაგალითი შეიძლება ვთქვათ, ეს არის არასაკმარისი კანონმდებლობა, დერეგულაციის შემდგომ განსაკუთრებით ვერ მოხერხდა ის, რომ სრულყოფილად აღდგეს ის გარანტიები, რაც საკანონმდებლო დონეზე თუნდაც 2006 წლამდე არსებობდა ქვეყანაში. არა მხოლოდ შრომის, არამედ დასაქმების პოლიტიკის არასაკმარისობა და თითქმის არ არსებობა, შეიძლება ითქვას, არასათანადო მექანიზმები, რაშიც გულისხმობთ არა მხოლოდ შრომის ინსპექციას, არამედ სასამართლოს და გულისხმობთ მედიაციის მოლაპარაკებების მექანიზმსაც, რაც ფაქტობრივად გამორიცხავს ერთმხარედ ყოფნას დასაქმებულის და დამსაქმებლის. ძალიან ბევრი კონკრეტული მიზეზი არსებობს და ეს დაგროვილი სტატისტიკური ინფორმაცია თუ კვლევითი მონაცემები თავად ადამიანები, ვინც საუბრობენ შრომითი უფლებების დარღვევაზე, ამაზე ნათლად მიუთითებს. თუმცა, მთავარი საკითხი არის ის, რომ ამ წლების მანძილზე შრომის უფლება და შრომის უფლების დაცვა ვერ მოხვდა სახელმწიფოს პოლიტიკურ დღესწესრიგში. ეს არის მთავარი საკითხი, რასაც უნდა ვისაუბროთ, მე ვფიქრობ და ამაში შეიძლება ძალიან ბევრი მათგანის ან ჩვენი თვითკრიტიკაც დავინახოთ, რომ რატომ ვერ მოვახერხეთ მათ შორის პოლიტიკურ დღესწესრიგში შრომის უფლების შეტანა და რატომ არის ის, რომ საქართველოში მაგალითად შრომის უსაფრთხოების კანონს ვიღებთ მხოლოდ იმიტომ, რომ ასოცირების დღის წესრიგით გვეკისრება ამის მიღების ვალდებულება. ძალიან ფაქტი არის ერთი, წლების მანძილზე არათუ სტატიკურია მდგომარეობა, არამედ უარესდება და ის ინფორმაციაც კი ამ ვაკუუმის პირობებში, რაც გვაქვს, ეს არის სტატისტიკური ინფორმაცია, მათ შორის დასჩავების თუ გარდაცვალების, არის საგანგაშო, უკიდურესად საგანგაშო და ჩვენი ნებისმიერი ძალისხმევა, ნებისმიერი აქტორის, მათ შორის რიგითი მოქალაქეების ალბათ უნდა იყოს იმისკენ მიმართული, რომ სახელმწიფოს პოლიტიკის დღის წესრიგში მოხვდა შრომის უფლება და დასაქმების უფლება. ძალიან დიდი მადლობა. გასულ თვეს მარტში საქართველოს პარლამენტმა მიიღო შრომის უსაფრთხოების კანონი. არასამთავრობო ორგანიზაციებმა გააკრიტიკეთ ეს კანონი, საკმაოდ ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა კანონ პროექტის განხილვა. რა არის ის, რაც თქვენთვის არ არის მოსაწონი და არადამაკმაყოფილებელი? კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციითაც და ასევე უკვე ასოცირების ხელშეკრულებითაც სახელმწიფოს აქვს პოზიტიური ვალდებულება, რომ შექმნას კანონმდებლობა, რომელიც უზრუნველყოფს დასაქმებულის უფლებების დაცვას და მისი შრომითი უსაფრთხოების დაცვას ობიექტებზე, რათა არ მიიღონ მათ საწარმოო ტრავმა. თუმცა დღეს არსებული კანონმდებლობა ვერ პასუხობს იმ გამოწვევებს, რაც გააჩნია ქვეყანას და შექმნილი შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი არის საკმაოდ ხარვეზიანი. პირველი ხარვეზი, რაც ამ კანონს გააჩნია, ეს არის მოქმედების სფერო, რომელიც არის უკიდურესად შეკვეცილი და კარგი იქნებოდა დღეს ყოფილიყო ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, ასევე ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი, ვინაიდან სწორედ ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლის აქტიური ქმედებებით მათ პარლამენტში ითხოვდნენ, რომ მაქსიმალურად დავიწროებულიყო ის სფერო, რომ ამ კანონის გავრცელება. და დღეს მხოლოდ მომეტებული საფრთხის შემცველ საწარმოებზე ვრცელდება ეს კანონი. გარდა ამისა და ანუ სხვა საჯარო და კერძო დაწესებულებებში, რომ არის უსაფრთხოება დასაცავი და გარკვეული ნაბიჯები გადასადგმელი, ფაქტობრივად ამ მიმართულებით სახელმწიფომ უგულებელყო ეს გამოწვევები. გარდა ამისა, რა პრობლემაც გააჩნია, ეს არის შრომის ინსპექციის მანდატი. დღეს შრომის ინსპექცია პირველ რიგში არ აყავს საკმარისი კადრები, რომ მან მოიცვა თუნდაც ეს შეზღუდული მოქმედების სფერო და გარდა ამისა, შრომის ინსპექციას არ აქვს ეფექტური რეაგირების მექანიზმი. კერძოდ, მათ შეუძლიათ თუ გეგმიურ შემოწმებას არ აქვს ადგილი, შევიდნენ საწარმოებში და ამისთვის უნდა მიმართონ სასამართლოს, აიღონ შეცდომის ნებართვა, რაც საკმაოდ აჭიანურებს ამ პროცედურებს და დაუცველს ხდის დასაქმებულებს შრომით ობიექტებზე. გარდა ამისა, 1 აგვისტოდან ამოქმედება სანქციების მექანიზმი და ამ სანქციების მექანიზმით სახელმწიფომ საკმაოდ მცირე სანქციები გაითვალისწინა კანონმდებლობით, რომელიც ხშირ შემთხვევაში დასაქმებელს
ან დამსაქმებელს ურჩევნია ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ თქვათ, გადაიხადოს ეს ჯარიმა, ვიდრე უზრუნველყოს თავისი ვალდებულებების შესრულება და დამსაქმებელს საკმაოდ ბევრი ვალდებულება გააჩნია იგივე შრომის უსაფრთხოების კუთხით. კერძოდ, მან პირველ რიგში უნდა ქონდეს დოკუმენტი, რომ პრევენციული მექანიზმები დანერგოს, ასევე უნდა უზრუნველყოს სათანადო აღჭურვილობით ადამიანების მომარაგება, რომლებიც დასაქმებული არიან აქ. ასევე გააჩნია მას სხვა ვალდებულებები და ამ ვალდებულებების დაცვას თუ არ იქნება ეფექტური მაკონტროლებელი მექანიზმი და არ იქნება უწყება, რომელიც ამ ყველაფერს გააკონტროლებს, სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დასაქმებელი ეკონომიის მიზნით ყოველთვის ნაკლებ მოუფრთხილდება დასაქმებულის უფლებებს. უფრო მეტი უნდა ყოფილიყო სანქციები. ანუ სანქციები დღეს რაც არის გათვალისწინებული, იქნება აბსოლუტურად არაეფექტური და ესეც დღეს ჯერ კიდევ არ არის ძალაში და ამოქმედება 2018 წლის 1 აგვისტოდან. ანუ ფაქტობრივად დღეს გვაქვს კანონი, რომელიც ვერ უზრუნველყოს დასაქმებულთა უფლებების დაცვას და მიღებული გვაქვს კანონი მხოლოდ იმიტომ, რომ ევროპის ასოციაციის ხელშეკრულებით აიღოს სახელმწიფო პასუხისმგებლობა და სხვა გზა არ ქონა უბრალოდ უნდა. თუმცა საინტერესოა, რომ ევროკომისარი გამოეხმაურა ცოტა ხნის წინ და გააკრიტიკა არსებული ვერსიაც. ამაზე ცოტა მოგვიანებით შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. იქამდე ბატონო გიგა, რა ძირითადი დარღვევები ფიქსირდება? დასაქმებულები რა ძირითად დარღვევებზე მიუთითებენ? მოგესალმებით, მადლობა ამ თემით დაინტერესებისთვის. მივესალმები ყველა სტუმარს. ჩემთვის გულწრფელად ძალიან საინტერესოა ამ ადამიანებთან ერთად ამ თემებზე საუბარი. დარღვევები პრინციპში აღინიშნა წინააღმდეგ ორი სტუმრის განცხადებებით, მათ შორის შრომის უსაფრთხოების მიმართულებით, მათ შორის ის ძირითადი შენიშვნები, რაც ჩვენ გაგვაჩნია იმ კანონმდებლობის მიმართ, რომელიც კანონმდებლობას ახლა მიიღეს პარლამენტში და ჯერ ვერ მიიღეს კიდე ველოდებით. ყველა კანონი მივიღეთ, მათ შორის სიგარეტის მოწევაც აეკრძალა, ამის გამოც დავჯარიმდებით, თუმცა ის უნიშნულოვანესი კანონი, რომელიც კანონზეც ამდენი ხანია ვსაუბრობთ, ისევ არ არის ამოქმედებული. ეს სამწუხარო ფაქტია და ეს მიდგომას მოხდებს. 6 თვეში უნდა ამოქმედდეს. შემოდგომიდან გამოდის დაახლოებით. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს მიდგომები ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეიცვალოს და ორიენტირები, ასე ვთქვათ, განსაზღვრა სახელმწიფოს მხრიდან ძირითადი ორიენტირების უნდა იყოს უფრო ასე ვთქვათ, მისადაგებული საზოგადოებას და მშრომელებს. რაც შეეხება დარღვევებს, აქ ვისაუბრეთ, იგივე ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურება, ზოგადად სამუშაო დრო, შრომის უსაფრთხოების ნორმები, ბიულეტინის ანაზღაურება, შვებულების გამოყენების უფლება, ასოციაციის თავისუფლება, რაც ნიშნავს, რომ მაგალითად ნებისმიერი ორგანიზებული წარმონაქმნი კომპანიაში, პროფესიული კავშირი თუ სხვა იდევნება მაშინვე აზრის გამოთქმა, სამსახურიდან დათხოვნები, უმიზეზოდ ძირითადად მომართვიანობა, რაზეც არის პროფკავშირებში და ჩვენთვის ამ ხრივაც არის ბევრი პრობლემა. გადაცემის განმავლობაში ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, იგივე როგორ ვიმუშავებთ ჩვენ ამ პრობლემებს და როგორ შეგვიძლია რომ აღმოვფრათ იმ შემთხვევაში, როცა არ გვაქვს ჩვენ ქმედითი შრომის ინსპექცია, ხო, რომელმაც პირობების ინსპექტირებაც უნდა მოახდინოს გარდა შრომის უსაფრთხოების ნორმებისა და იგივე ვისაუბროთ მაგალითად ალბათ შრომის სასამართლოებზე, სასამართლოები იწელება წლები, ჩვენ ახლა რუსთავის აზოტის სასამართლო პროცესი მოვიგეთ 56 ადამიანის, თუმცა ეს პროცესი კიდე გაიწელება, იმიტომ რომ გაასაჩივრებენ და ასე შემდეგ. თუმცა სასამართლო პროცესებში პროფკავშირებს აქვს ეს წარმატება და პრინციპში ყველას, იმიტომ რომ შრომის კოდექსი ძალიან ისე დამსაქმებლები ძალიან უბრალოდ არ ღვევენ, არანაირ ნორმას არ ითვალისწინებენ, რაც მინიმალურად არის განსაზღვრული სახელმწიფო, შესაბამისად მტკიცება იმის, რომ მათ დააშავეს და შემდეგში მათ უნდა კომპენსაცია გადაიხადონ, აღადგინონ კონკრეტული დასაქმებული, შედარებით მარტივია დღეს 2013 წლის შემდეგ, რაც შრომის კოდექსი შეიცვალა. თუმცა მე არ შემიძლია ვიცით ეს ინფორმაცია და ამისთვის მშრომელთა ბრძოლა ძლიერდება, მე ასე მგონია, იგივე შრომის უსაფრთხოების მიმართულებით, იგივე ორგანიზების მიმართულებით, შრომის პირობების დაცვის მიმართულებით და ერთ-ერთი ასეთი შედეგი დღეს დილით ამ ინფორმაციით გამაღვიძეს გიორგი დიასამიძემ, სოფლის მეურნეობისა და მრეწველობის მუშაკთა პროფკავშირის თავმჯდომარემ, რომ აქ არის შაქრის ქარხანა, რომელიც 6 თვე იყო გაჩერებული და შრომელებმა ძალიან ბევრი იბრძოლეს იმისთვის, რომ ეს შედეგი მიეღოთ. 1 მაისიდან ამუშავდება, ანუ დაიწყებს არემონტო სამუშაოებს, 30 ადამიანი შევა საწარმოში და მთავარ ასე ვთქვათ, სამუშაოებს განახორციელებს, რის შემდეგაც უნდა დაიწყოს ქარხანამ ფუნქციონირება და ის ადამიანების დარჩენილი 400-მდე ადამიანი, რომელიც ჯერ პირველი ერთ თვის განმავლობაში ვერ იმუშავებს, ის ადამიანები ნახევარი, ასე ვთქვათ, თავიანთი ხელფასის ნახევარს მიიღებენ კომპენსაციის სახით, რომ რაღაცნაირად დაბა გადარჩეს, იმიტომ რომ ვიცით, იქ უკვე სერიოზული პრობლემები აქვთ ადამიანებს სოციალურად, ეკონომიკურად და ასევე გარანტია იმისა, რომ ეს შეთანხმება 31 დეკემბრამდე გაგრძელდება და 31 დეკემბრის შემდეგ, ასე ვთქვათ, უნდა წარმოადგინოს დამსაქმებელმა უკვე გეგმა ქარხნის მუშაობის
მუშაობის, რომ ქარხანა აღარ გაჩერდეს, აღარ იყოს რაღაცა გაურკვეველი სეზონური სამუშაოები და ასე შემდეგ. ასე რომ ამ მიმართულებით აშკარად გამოიღო შედეგი მშრომელთა ბრძოლამ, ასევე ბრძოლა დაიწყო თქვენ ჭიათურა ახსენეთ და იქ მართლა ძალიან ბევრი პრობლემაა. შრომითი დავა ჭიათურაში 18 აპრილს დაიწყო და საგაფიცო სამზადისი მიდის ჭიათურაშიც და დანარჩენ პრობლემებზე ალბათ ჩვენი სხვა სტუმრებიც ისაუბრებენ, თუმცა მე აქ არის საკითხი, ძალიან მნიშვნელოვნად მესახება, ძალიან კარგი პრეცედენტია, რომ ბრძოლამ ესეთი შედეგი გამოიღოთ. ძალიან საინტერესოა რა მექანიზმები გვაქვს იმისათვის, რომ ადამიანებს არ მოუწიოთ ასეთი ხანგრძლივი და რთული აქციების გამართვა იმისათვის, რომ დაიცვან საკუთარი უფლებები. ამ თემას ცოტა მოგვიანებით მოვუბრუნდეთ, იქამდე გისმენთ. სურს ვისაუბრო შრომით ურთიერთობებზე, ვიდრე შრომით უფლებებზე, იმიტომ რომ აგარელი მუშები სწორედაც რომ შრომის უფლებას ითხოვდნენ, ისინი ითხოვდნენ, რომ მათ ემუშავათ. ეს ცალკე საკითხია, უფრო წვრილი არის ჩემი აზრით გაგება. რაც შეეხება შრომით ურთიერთობებს, შრომით ურთიერთობები უფრო ფართო არის, ვიდრე მხოლოდ სამართლებრივი გაგება, ხო? შრომით ურთიერთობები ცდება როგორც შრომის უფლებას, ისევე ცდება უსაფრთხოებას და იქ ხდება დამსაქმებელს შორის ურთიერთობის ნორმალიზება, ხო? ანუ რომ იყოს შესაბამისი ხელფასი, რომ იყოს შესაბამისი სამუშაო დრო და ასე შემდეგ. ჩვენთვის ჩვენ ვიყავთ ერთი პირველები, ვინც დავიწყეთ ზოგადად მომსახურების სფეროზე საუბარი და დავიწყეთ ასე ვთქვათ ორგანიზების შემოტანა ნელ-ნელა შრომელების ადგილებზე დაორგანიზება, მათი გაერთიანებების შექმნა და ამითი დაწყება ბრძოლის, რაც იმას გულისხმობდა, რომ ეს უფრო იყო მეტი ვიდრე ლეგალური ბრძოლა, რადგან ჩვენ მივიჩნევთ, რომ პროფკავშირული ბრძოლა უფრო უნდა იყოს, უფრო მეტი ვიდრე ლეგალური ბრძოლა და თვითონ სხვანაირი მოსაზრება უნდა კონდეს ამას. ამასთან ერთად ჩვენთან ერთად იმყოფება დღეს მეტროს მემანქანეთ დამოუკიდებელი პროფკავშირი ერთობა 2013, რომელმაც საკმაოდ წარმატებით დაასრულა პირველი ეტაპი თავიანთი, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების 2016 წელს და მათ მიიღეს საკმაოდ კარგი კოლექტიური ხელშეკრულება, რამაც ძალიან ბევრი დადებითი ბენეფიტი მოუტანა მშრომელებს. აქედან გამომდინარე ერთი კუთხით რომ შევხედოთ, ჩვენ გვაქვს გარკვეულწილად თვითონ შრომელების ორგანიზება ადგილებზე, შრომელები ორგანიზდებიან და ნელ-ნელა ერთვებიან თავიანთი კეთილდღეობის გამოსწორების ბრძოლაში და მეორე მხრივ ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ, ჩვენ ვერ გავექცევით ამას. როგორც უკვე დავიწყეთ ჩვენ შეფასება არსებული შრომის პოლიტიკისა, აუცილებელი აღვნიშნოთ იმის, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვიღებთ კანონმდებლობებს, ხშირ შემთხვევაში ვქმნით რაღაცას, რაც არის კოდიფიცირებული დაწერილი, თუმცა ძალიან ხშირად პრობლემა გვაქვს ამის აღსრულებასთან. აქ გვაქვს ჩვენ ორი ეტაპი, ერთი რომ მივიღოთ რაიმე დადებითი, რაიმე პროგრესული, რომ განხორციელდეს, თუნდაც შრომის უსაფრთხოება, შრომის უსაფრთხოების კანონი, როდესაც შექმნილიყო, ძალიან ბევრ პრობლემას წავაწყდით, ეს იყო თუნდაც პოლიტიკური ნების არარსებობა და აბსოლუტურად მიუღებელი პოზიციების დაფიქსირება ეკონომიკის და განვითარების სამინისტროსგან. ზოგადად საქართველოში უკვე ბევრი წელია, რაც გვაქვს იმგვარი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც მთლიანად მორგებული არის აბსოლუტურად დამსაქმებელზე და დასაქმებულ ადამიანებს არ ითვალისწინებს. იყო პენდუკიძის მიერ თუნდაც შრომის კოდექსის გაუქმება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ასევე გვაქვს ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც სუმთლიანად ეწინააღმდეგება შრომის დადებით პოლიტიკას და დემოკრატიული ღირებების ქვეშ შეფარული, მაგალითად საერთაშორისო გამჭვირვალობა, რომელიც ძალიან ხშირ შემთხვევაში ბიზნეს ასოციაციებს ლობირებს პარლამენტში და პარლამენტს გარეთ. ეს არის სერიოზული პრობლემა, რომელიც ჩვენ იმ პროგრესულ ორგანიზაციებს, რომლებიც ვიბრძვით შრომითი ურთიერთობების და შრომითი უფლებების დახვეწვისთვის, ძალიან ბევრ ასე ვთქვათ დაბრკოლებას გვიქმნის. მე მგონი არასამთავრობო ორგანიზაციები ხა ყველაზე ნაკლები პრობლემა საკმაოდ კომპლექსურ თემაში და თუ შეიძლება რომ ვკითხოთ მემანქანეებს მინდა ვკითხოთ, ეს გადაცემა იწერება 25 აპრილს, დღეს განიხილება მერიაში თქვენი საკითხი, ალბათ დღის ბოლოს რაღაც გარკვეული სიახლეები იქნება, თუმცა ამ დროისთვის თუ შეიძლება რომ შევახსენოთ მაყურებლებს, რა სიტყვით, თქვენ მიერ არის გავრცელებული სტატისტიკა, თუ არ ვცდები, რომ მეტროში დასაქმებული მემანქანეების 60% ვერ აღწევს საპენსიო ასაკს და საუბრობთ საკმაოდ მძიმე პირობებზე, რის გამოც ხდება ეს ასე. თუ შეიძლება რომ თქვენი პროტესტის მიზეზი აუხსნათ მაყურებელს. კი ბატონო, მოგესალმებით უყოლას, მოგესალმებით სტუმრებს. ანუ ეს ყველაფერი წამოსული არ არის დღეს და გუშინდელი პრობლემებიდან, ეს არის ძალიან კომპლექსური, დროში გაჭიმული პროცესები და ზუსტად ამიტოა, რომ დღესდღეობით ასეთი დაძაბულ და რთული მოლაპარაკების პირობებში ვართ. სამწუხარო მომენტი ის არის, რომ როცა
რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხი დგება, თუ რაღაცა კატეგორიული ზომები არ იქნა მიღებული, ყურადღება არ ექცევა მშრომელებს. არ ექცევა იმ დაბალ ფენას, ასე ვთქვათ, რომელზეც გადადის მთელი, ასე ვთქვათ, ის მძიმე ტვირთი. ჩვენთანაც წინა მოლაპარაკებებით, სანამ არ დადგა ესეთი რთული პროცესები წინა საგაბისო პერიოდი, ის კოლექტიური ხელშეკრულება ფაქტურად ვერ მოვიპოვეთ. დაგვჭირდა ესეთი რთული და ესეთი, ასე ვთქვათ, კატეგორიული გზის გავლა. და საწყისი პრობლემა ალბათ ეგ არის, რომ თავიდანვე უნდა ექცეოდეს ყურადღება შრომელებს, იმათ პირობებს და არ უნდა ხდებოდეს საჭირო ასეთი სიტუაციას, ასეთი გართულება. თქვენ გქონდათ მცდელობა, რომ აი აქამდე ამ დრომდე რაღაც სხვა გზით მოგეგვარებინათ თქვენი პრობლემა. ან თქვენ მაყურებლებს რა უხსნათ, ითხოვთ ხელფასის 45%-ით გაზრდას, ხო? ეს პროცესები მიმდინარეობს 2006 წლიდან, 2006 წლის მერე ვითხოვთ ელემენტარული მინიმალური ხელფასების მატებას. ამის გამოც 2 წლის უკან თუ წლინახევრის უკან დაახლოებით ვიყავით ვისული გაფიცვის მომენტამდე, მაგრამ მოხდა ის, რომ შეგვიდნენ, რომ უნდა იქნებოდა ხელფასების მატება და ასევე გადახედვა ხელფასების რაღაც რომ მაინც შემოეთავაზებინათ, მაგრამ ამის მიუხედავად მოხდა მარტო იმის დაკანონება, რაც მანამდე ჰქონდა უბრალოდ, როცა ხელისუფლება შეიცვალა და ოცნება მოვიდა, ის რომ წავიდა, რა ქვია, სააკაშვილის მთავრობა, მაშინ იმის მერე იმან რა ქვია სააკაშვილის მთავრობა, ანუ მერია მაშინ უგულავა იყო ისევ ესეთი რაღაცეები დანამატები რაღაცეები გაგვიკეთა 55 ლარი გვაქვს დანამატი იმას მავნე პირობებზე ეგ იყო და ისა რა ქვია წელთან ამსახურება დაგვიმატა და ეგ იყო უბრალოდ რო ვთქვათ არადაკანონებული შეეძლოთ გაეუქმებინათ რამოდენიმე წლის მერე ან თუნდაც უბრალოდ მეორე დღესვე გაეუქმებინათ ეს არ იყო უბრალოდ დაკანონებული და მოხდა მარტო ამის ყველაფრის დაკანონება მეტი არაფერი დირექტორმა შეგვირდა რომ იქნებოდა ეს ყველაფერი გადახედული და იქ მივახცევდით შედეგებამდე და მივიდოდით რომ ხელფასების მატებაც შეიქმნა საინიციატივო ჯგუფიც და ყველაფერი მაგრამ ბოლოს მოხსნეს ეს ჭეიშვილი დააყენეს კობახიძე შეგვირდა რომ ხელფასების მატება იქნებოდა და ამის შემსახებაც კალაძე საქმის კურსში იყო ბატონი მერი არა ბოლოს მივედით იქამდე რომ მერიაში რომ მივედით ბოლოს მერიაში არაფერი არ იცოდნენ საერთოდ ამის შესახებ და ამაც მოგვიწია კონკრეტულ ნაბიჯებამდე მისვლა. ანუ თქვენი ხელფასი დღეს არის 1150 ლარი. ეხლა ვეკითხე ჩვენი ხელფასი რაც არის ელემენტარულად ერთ რამდენიმე წამში დაგითვლით ჩვენი ხელფასი არის საათში ხელზე ასაღები 6.92 საშუალოდ მუშაობთ თვეში 150-156 საათს და ას გამრავლებული 6.92 ეგ არის ჩვენი ხელფასი და ვითხოვთ ამ 6.92-ის გაზდას 10 ლარამდე. დიახ, მოკლედ თუ შეიძლება. აქვე დავამატებ, არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ ჩვენ მარტო თანხებზე ვლაპარაკობთ. პირადად ჩემი გაკეთებულია განცხადება იმ სტატისტიკაზე, რაც შეეხება მემანქანების სიცოცხლის უნარიანობას. ცოტა ესეთი თემა, მაგრამ რეალობაა. როცა 60%-იც ან ვერ აღწევს იმ საპენსიო საკამდე, ეს ყველაფერი გამომდინარეობს ზუსტად იმ დარღვეული უსაფრთხოებიდან, რა გარემოშიც მუშაობა გვიწევს. ყველა სამსახურს აქვს თავისი სპეციფიკური სირთულეები, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა მთელი ყოველდღიურად 7-8 საათის გატარება გიწევს მიწის ქვეშ, სიბნელეში, ვიბრაციაში, უჰაერობაში და გადაჭარბებულ ხმაურში, ეს დამატებით სირთულეებს ქმნის, დაძაბული გარემო, სტრესული გარემო და ამაზე რომ ვილაპარაკოთ და უფრო გავაღრმავთ ეს თემა, ალბათ მთელი გადაცემა არ გვეყოფა ამ სირთულეებზე ლაპარაკისთვის და შესაბამისად ამ ყველაფერთან გამომდინარე ჩვენმა ბიჭებმა ჩაატარეს დამოუკიდებლად კვლევაც მემანქანის ხელფასი ამ ყველაფერთან გამომდინარე ყოველთვის სოლიდურად განსხვავდებოდა საშუალო სტატისტიკური ხელფასიდან სახელმწიფოს და დღესდღეობით 2013 წლიდან მოყოლებული ნელა-ნელა ესე მოდის ეს სტატისტიკა რომ მემანქანის ხელფასი გატოლებულია თითქმის საშუალო ხელფასს და ალბათ ყველა დამეთანხმება რომ ასეთ პირობებში შესრულებულ სამუშაო ხა ნებისმიერ თქვენთაგან მიგზავრათ მეტროთი აი მგზავრათ რომ იაროთ დღეში 8 საათი 2-3 დღის მერე როგორი კოშმარი იქნება ეგ დამეთანხმებით და ეს რო წლების განმავლობაში ვითარდება შესაბამისად ამ ყველაფერთან გამომდინარეა ეს ჩვენი მოთხოვნილებები
სხვადასხვა ბატონო გიგა, ხშირ შემთხვევაში ასეთი რთულ პირობებში დასაქმებულები ითხოვენ, რომ საპენსიო ასაკმა დაიწიოს და 65 წლის ნაცვლად მამაკაცების შემთხვევაში იყოს გაცილებით ნაკლები. ეს რამდენად რეალურია, რომ იყოს ამაზე მსჯელობა და განხილვა? ამაზე მსჯელობა და განხილვა მას შემდეგ პრინციპში დავიწყეთ, რაც საპენსიო რეფორმის საკითხი დადგა დღის წესრიგში და პროფკავშირების ინიციატივაში იყო ეს, რომ ძიმე მავნე და სასისპიროებში დასაქმებული ადამიანების საპენსიო ასაკმა უნდა დაიწიოს და აღნიშნული შენიშვნა არ იყო გაზიარებული. თუმცა ეხლა კიდევ ერთხელ დაიწყო ამაზე საუბარი და ვნახოთ ამ საკითხთან დაკავშირებით რა შედეგებს მივიღებთ. რა თქმა უნდა, ყველა გამოთქმული შენიშვნა არის ძალიან ლეგიტიმური იმ ძიმე შრომისთვის, რამ ძიმე შრომასაც მეტროს მემანქანები ასრულებენ და კიდე სხვა სამუშაოებში. ამიტომ ვითხოვთ ჩვენ ქმედით შრომის ინსპექციას და სახელმწიფოს მხრიდან სწორ მიდგომებს და საკუთარი მოქალაქეების უფლებების დაცვას. იმიტომ რომ ვიცით ჩვენ რეალობა რა არის დღეს, დამსაქმებლები ცდილობენ მინიმალური დანახარჯით მაქსიმალური მოგების მიღებას. ამ მინიმალურ დანახარჯში შედის ასე ვთქვათ დანაზოგები, რომლებიც შრომის უსაფრთხოების ნორმებისთვის წესით უნდა გაიცეს, მაგრამ არ გაიცემა და შემდეგში უკვე ვიღებთ უბედურ და ფატალურ შემთხვევებს. და სწორედ ამ მიდგომაზე წეღანაც რეზის დავეთანხმები, რომ ახსენდა, რომ აგარი საკითხი განსხვავებული საკითხი იყო. აგარელებმა თავიანთი ბრძოლით, ერთის მხრივ ორგანიზებული ბრძოლით და მათი ორგანიზებულობის პრეცედენტიც მნიშვნელოვანია თქვა, ამიტომ ვამბობ, მოახერხეს ის, რომ ამ შემთხვევაში ჩაერთო ხელისუფლება და სამხრივ ფორმატში მოხდა ამ პრობლემის გადაწყვეტა. დღეს მოცემულობით გვაქვს ორი ფორმა, ძირითადი ორი ფორმა ეს არის ორგანიზებული პროტესტი და ორგანიზებული პროფკავშირული სტრუქტურების შექმნა ადგილებზე და შემდეგში უკვე ორგანიზებული ბრძოლა აი ამ კორპორაციული სიხარბის წინააღმდეგ და არის ასევე ის, რასაც ვახორციელებთ, ასევე ერთად შეიძლება ის, რასაც ვახორციელებთ, ეს არის სასამართლო პროცესები და დასაქმებულები 98% პროფკავშირების იურიდიული დეპარტამენტის მონაწილეობის შემთხვევაში გამარჯვებით მთავრდება ასეთი პროცესები. ანუ შედეგიანია სამართლებრივი დავა? კი, შედეგიანია სამართლებრივი დავა, მათ შორის სხვა ორგანიზაციებსაც აქვთ ამ მხრივ ძალიან კარგი სერიოზული მიღწევები და ამ მიმართულებით დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მზად არის რაღაცნაირად ეს პროფკავშირული მოძრაობა, რომ სრულად დაფაროს და უზრუნველყოს დასაქმებულების კარგი იურიდიული მომსახურებით და შემდეგში უკვე სასამართლო პროცესების სწორად წარმართვით. უბრალოდ წეღანაც აღნიშნე, მთავარი პრობლემა ამ მხრივ ისაა, რომ სასამართლო პროცესები იწება ძალიან დიდხანს და ეს არის რთული დასაქმებულებისთვის, ხშირად მომართვიანობა ამიტომაც კლებულობს, რომ უბრალოდ მათ არ უღირთ ამდენი ხნის განმავლობაში დავა და ამიტომაც გვაქვს მაგალითად ასევე მეორე პრობლემა, როდესაც დასაქმებულები არ მოგმართავენ თუ ისინი უკვე ბოლო შედეგამდე არ მივლენ და არ გაათავისუფლებენ მათ სამსახურიდან. ძალიან იშვიათი გვაქვს ისეთი დავები, სადაც დასაქმებული თან მუშაობს და თან სასამართლოში შეაქვს არჩეული, იმიტომ რომ დიდია იქაც შემდეგ დამსაქმებელმა შეიძლება მოუძებნოს მას რაღაცა მიზეზი და ამის გამო გაუშვას სამსახურიდან. ასეთი შემთხვევა ეხლა ვიწყებთ კიდევ ერთ პროტესტს, ეს არის ესე ჩირინა, სადაც ვცდილობთ რომ კოლექტიური მოლაპარაკება დავიწყოთ. იქ არაერთხელ მივწერეთ ადმინისტრაციას, რომ რაღაც სახის ადეკვატური რეაქცია მათგან ყოფილიყო რიგ დარღვევებზე, რომელიც კომპანიაში არსებობს და იქაც იგივეა ეხლა სასამართლო თავად დასაქმებულებს ძალიან უჭირთ, რომ თავად დასაქმებულებმა თქვან და განაცხადონ იმ პრობლემებზე და ისაუბრონ იმ პრობლემებზე. ძალიან მადლობა. თქვენ ახსენეთ სამხრივი კომისია, სოციალური პარტნიორების სამხრივი კომისია, როგორ აფასებთ ამ კომისიის მუშაობას? მაყურებელს რომ განვმარტოთ, ეს არის დასაქმებულები, პროფკავშირები და ხელისუფლების წარმომადგენლები, ხო? თქვენც გქონდათ სურვილი, რომ მონაწილეობა მიგეხოთ ტყიბულელი შახტების საქმის განხილვაში, ასევე თვითონ შახტის თანამშრომლებსაც გქონდათ ამის სურვილი და საკუთარ გამოიწვია პროტესტი იმის გამო, რომ მათ არ მიეცათ საშუალება, რომ განხილვაში ყოფილიყვნენ ჩართული. როგორ აფასებთ ამ კომისიის მუშაობას? ჩვენა პრინციპში არ გვქონდა მოლოდინი, რომ სამხრივ კომისიაზე არა ჩართულობა და მონაწილეობა, არამედ დასწრება იქნებოდა პრობლემა, თუმცა ამ კომისიამ უარი გვითხრა მონაწილეობაზე. ეს სამხრივი კომისია არის ფორმატი, როდესაც შრომის უფლების საკითხი და შრომის უფლების და შრომის პოლიტიკის მდგომარეობა სახელმწიფო უნდა გაუმჯობესოს. ეს არის ILO სტანდარტი, თუმცა ის არ გამორიცხავს დამოუკიდებელი მესამე პირების მონაწილეობას თავის თავში და ეს არის ფორმატი პრინციპში, სადაც ყველას უნდა შეეძლოს დასწრება, მათ შორის აღარ ვსაუბრობ არასამთავრობო ორგანიზაციებზე, თავად დასაქმებულებს, რა თქმა უნდა, რომლებიც არ არიან თქვათ პროფკავშირების წევრები. ამ შემთხვევაში ვერ გეტყვით ზუსტად
პირები, ვინც ითხოვდნენ, იყვნენ თუ არა პროფკავშირების წევრები, ნამდვილად არ მაქვს ეს ინფორმაცია, თუმცა ნამდვილად ვიცი, რომ ჩვენც ისევე როგორც ტყიბულელ მეშახტეებს უარი ეთქვათ ამ ფორმატში დასწრებაზე, რაც არის ძალიან სამწუხარო და ეს ნიშნავდა, რა თქმა უნდა, იმას, რომ ეს ფორმატი არის ჩაკეტილი და დახურული, რაც არ არის კარგი. დიდი მადლობა. მაგრამ მოგასწრებ, იმიტომ რომ ლოგიკური იქნება ჩვენი პოზიციაც ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენც მივიჩნევთ, რომ დასწრება არ შეიძლება შეიზღუდოს და მათ შორის მე ესეც ვიცოდი, რომ ესეც ვიცოდით ჩვენ, რომ დასწრება ვერ შეიზღუდებოდა ვერანაირად. უბრალოდ საკითხი ეს შემთხვევაში როგორ არის ხოლმე, ესეც რო განმარტო. ამ შემთხვევაში არავინ არ გამოთქვამს ხოლმე სურვილს, არავის არ აინტერესებს ეს. ყოფილა პრეცედენტი, როცა გარე პირები დასწრებიან, ესეთ განხილვა. სამმხრივი კომისია დღეს პროფკავშირების პოზიცია არის ესეთი, არის ფასადური და სამმხრივი კომისია არასრულებს თავის რეალურ ფუნქციებს. პროფკავშირები დიდი ხანი ითხოვდა ამ სამმხრივი კომისიის ჩამოყალიბებას და შემდეგ მივახციეთ იმას, რომ ჩამოყალიბდა და შემდეგ უკვე დღეს უკვე ვითხოვთ იმას, რომ გახდეს ეფექტური და რაღაც საკითხების განხილვა და რეალურად განსაზღვრა მოხდეს ამ სამმხრივი კომისიის ფორმატში, თუმცა ჩვენ ამას დღესდღეობით ვერ ვიღებთ. თუმცა ის საკითხი, რადგან თქვენ საუბრობთ, ILO სტანდარტები, აქ უკვე სუბიექტურია პოზიციები რა. ადამიანების გარკვეული ჯგუფი მიიჩნევს, მაგალითად მე მივიჩნევ, რომ რაც არის ILO სტანდარტი ტრიპარტიზმი, ჩართულობას გულისხმობს, დასწრებაზე რა თქმა უნდა არ მაქვს საუბარი, ჩართულობის კუთხით ტრიპარტიზმი არის კლასიკური სტანდარტი და კარიტაპიოლას განცხადებაც მახსოვს 2011-ში, როდესაც სამმხრივ ფორმატში იყო მცდელობა არასამთავრობოების ჩართვის, რომ კარიტაპიოლამ თქვა, რომ ეს ასე არ უნდა მოხდეს და მათ შორის სწორედ ამიტომ დასწრებაზე არის პრობლემა, მაგრამ ტრიპარტის პლუსის მომხრე მე პირადად არ ვარ და მე როგორც ვიცი პროფკავშირებშიც ასეთი პოზიცია. თუმცა ის რომ საჯაროდ უნდა განიხილებოდეს რიგი საკითხი, ამაზე რა თქმა უნდა ყველანი თანხმდებით და მე როგორც ვიცი მეშახტეების წარმომადგენლებიც სამმხრივი კომისიის ფორმატში იმყოფებოდნენ შეხვედრაზე. მე მინდა კიდევ ვკითხოთ, აი მანდატთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ შრომის ინსპექციის მანდატი. წლების განმავლობაში ეს იყო პრობლემა. 2015 წლიდან რაც შეიქმნა შრომის ინსპექცია, ვამბობთ რომ ეს იყო ფასადური, იმიტომ რომ მათ არ ჰქონდათ საკმარისი უფლებამოსილება, რესურსები, რომ რეალურად განეხორციელებინათ რეალური მონიტორინგი და შემდეგ ამ შედეგებს მართლა რაღაც კიდევ რეალური შედეგი მოყოლოდა. აი დღეს როგორ არის ახალი კანონპროექტით მათი მანდატი განსაზღვრული და რა უნდა შეიცვალოს და რამდენ რეალურია, რომ ეხა უკვე მიღებულ კანონპროექტში რაიმე ცვლილება მოხდეს. აი რა შეხედოთ გამოსავალს? ანუ არა მარტო კანონმდებლობაში კონსტიტუციაც იცვლება ხოლმე, თუ ამის საჭიროება არსებობს და ფაქტია, რომ შრომის ინსპექციის მანდატი არის გასაფართოებელი და ხშირად მომყავს ხოლმე ამის მაგალითი, მაგალითად სრულსაც ეროვნულ სააგენტოს, როდესაც შედის შეტყობინება, რომ გარკვეული დარღვევა არის და შესაძლოა ადამიანის სიცოცხლეს ემუქრებოდეს საფრთხე, მათ აქვთ უპირობო დაშვება ნებისმიერ ობიექტზე და შემოწმების უფლება. ეს უფლება შრომის ინსპექციას არ გააჩნია და ამის ერთ-ერთი ინიციატორი იყო კვლავ ეკონომიკის სამინისტრო, რომ მაქსიმალურად შეზღუდული ყოფილიყო შრომის ინსპექციის მანდატი და მაქსიმალურად მცირე კადრები ყავდეთ მათ, რომ ვერ მოიცვან სრულად ქვეყანაში არსებული საწარმოები და როგორც უკვე ვთქვით, ანუ ეს მათ აქვთ საკმაოდ მცირე ობიექტებზე დაშვების უფლება და დაშვების შემთხვევაში თუ ეს გეგმიური შემოწმება არ არის, სჭირდებათ სასამართლოს ნებართვა, რაც რა თქმა უნდა არასწორია. ასევე აუცილებელია ვისაუბროთ იმაზე, რომ ზოგადად აუცილებელია სახელმწიფოს კომპლექსური მიდგომა ჰქონდეს საწარმოო ტრავმებთან მიმართებაში და მის პრევენციასთან დაკავშირებით, რაც დღევანდელი კანონმდებლობით არ არის ესე და როდესაც ანუ ერთის მხრივ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს დასაქმებულების უფლებების დაცვას შრომით ობიექტებზე და მეორეს მხრივ მაგალითად პირადად ჩვენს საიას ქონა წარმოებაში საქმე, მე ვიყავი ადვოკატი, როდესაც დასაქმებულმა მიიღო საწარმოო ტრავმა შრომით ობიექტზე და მას შემდგომ მოუწია უკვე ბრძოლა იგივე ჯანდაცვის სამინისტროსთან, რომელმაც ანუ უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილ ადამიანს მოუხსნა სოციალური დახმარება მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ამ პირმა გადაწყვიტა სასამართლოს მეშვეობით ბრძოლა და საკმაოდ ხანგრძლივი ბრძოლის შემდეგ მიაღწია მხოლოდ იმას, რომ პროთეზირების ხარჯი აუნაზღაურდა, ვინაიდან ის ხელის გარეშე იყო დარჩენილი და ეს პროთეზირების ხარჯი განიმარტა სოციალ-მომსახურების სააგენტოს მხრიდან, რომ მისი მდგომარეობა იმგვარად გაუმჯობესდა, რომ ის თურმე დახმარებას აღარ საჭიროებდა. და უკვე დღეისთვის გვიწევს ადმინისტრაციული დავა სასამართლოში იმაზე, რომ სოციალ-მომსახურების სააგენტოს მსგავსი გადაწყვეტილება იყო უკანონო. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ დღეს უკვე შეიტყვეს რეალურად რა თანხა იყო მის ანგარიშზე ჩარიცხული, მაინც კვლავ
იჭრენ ამ პოზიციას, რომ ამ ადამიანს რეალურად თურმე სოციალური შემწეობა აღარ ჭირდებოდა მიუხედავად იმისა, რომ ის მცირეწლოვან შვილთან ერთად არის აბსოლუტურად უმწვევ მდგომარეობაში. ყოველგვარი შემოსავლის გარეშე. დიდი მადლობა, ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა. ხომ არ დაამატებთ რამის დიახ. სამწუხაროდ ის რეალობა, რომელიც თქვენ სიუჟეტში ჩანდა დასაქმებულების მხრიდან საუბარი კანონდარღვევებზე, რომლებიც არსებობს დასაქმების ადგილებზე, არის უნივერსალური და ნებისმიერ ადგილას, სადაც ჩვენ არ უნდა ჩავიდეთ, იქნება ეს მძიმე მრეწველობა, მძიმე შრომის დასაქმების ადგილი თუ მომსახურების და სერვისის სფერო, ყველგან გაიხსენებენ მშრომელები, თუ კი გაბედავენ ამაზე საუბარს, თუ რამდენად ირღვევა მათი უფლება თუ შრომის უფლება. თუმცა აქ ჩვენ საუბარი ცოტა სხვა მხრივ უნდა წავიყვანოთ ჩემი გადასახედიდან. საუბარი იმაზე, რომ დღეს ეკონომიკური პოლიტიკა არის დიქტატორული ქვეყანაში, იმაზე, რომ ბიზნესი და სახელმწიფო ერთმანეთს შეუთანხმდა, მე მგონი უკვე საკმარისია, იმიტომ რომ ამაზე ჩვენ წლები აქვს საუბრობ, თუმცა არაფერი არ იცვლება. ამიტომ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ შეიცვალოს? ჩემი გადასახედიდან საჭირო არის რაღაც სოციალური აფეთქებასავით, რომელიც რაღაცა მშრომელთა გაერთიანებას ჩაუყრის საფუძველს, თუმცა ჯერჯერობით მე ამას ვერ ვხედავ, იგივე ჩემთვის დაუხსნელია ის ფაქტი, თუ რატო არ იწყება გაცილებით უფრო ძლიერი და რადიკალური ორგანიზება გაფიცვის თვალსაზრისით ტყიბულში, მაშინ როდესაც ბოლო 11 თვის განმავლობაში 11 ადამიანი გარდაიცვალა იქ. მაგრამ ერთი რამე არის ფაქტი. აი მაგალითად იგივე სამხრივ კომისიას რო შევეხოთ. ჯერ ერთი მე კითხვა მაქვს, თუ გიგას ახსოვს, იქნებნი პასუხოს, მაშინ როდესაც ბოლო გაფიცვა ჰქონდათ მატარებლის მემანქანეებს და მატარებლის პროფკავშირებს, გამოვიდა სამხრივ კომისიიდან მაშინ პროფკავშირები. როდის დაუბრუნდა პროფესიულ კავშირებს სამხრივ კომისიას, იმიტომ რომ მაშინაც რიტორიკა იყო ეს, რომ ეს არის ფასადური, არამოქმედი და რაღაც იწვევს მშრომელების იმედგაცრუებას, ამიტომ ჩვენ გამოვდივართ და როდის დაუბრუნდით, ეს ერთი. მეორე რაც შეეხება ტყიბულელი მეშახტეების დამოუკიდებელი ასოციაციის ჩართულობას, იქ არსებობენ ადამიანები ტყიბულის შეახტეაში, რომლებიც იყვნენ პროფესიული კავშირების წევრები, დატოვეს პროფესიული კავშირები ბოლო პრეზიდენტის არჩევნების დროს და დღეს ისინი ცდილობენ რაღაც ორგანიზების წამოწყებას ტყიბულში და მაგაზეც ვისაუბრებ ორი სიტყვით, მაგრამ ერთი რამე მაინტერესებს, ანუ ადამიანებს ჰქონდათ სურვილი სამხრივ კომისიაში ჩართვის, თუმცა მე მახსოვს წინა დღით და წინა საღამოთი პროფესიული კავშირების გაერთიანების რამდენიმე წევრის განცხადება იგივე სოციალურ ქსელში იმასთან დაკავშირებით, რომ თუ ისინი იქნებიან სამხრივ კომისიის შეხვედრაზე, მაშინ ჩვენ დავტოვებთ სამხრივ კომისიას. ასეთი მიდგომა დასაქმებულებთან, მშრომელებთან, მუშებთან, თუნდაც სერვის სფეროში მომუშავე ადამიანებთან არ შეიძლება მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს კლავს ყველანაირ ორგანიზების პროცესს, რომელიც არის ერთადერთი შანსი არსებულ ეკონომიკურ რაღაც საშინელ პოლიტიკას ებრძოლო, იმიტომ რომ ხედავთ იმას, რომ თუნდაც საიას წარმომადგენელი საუბრობს, რომელიც ოფიციალურად იყო ჩართული და IMS წარმომადგენლები, რომელიც ჩართული იყვნენ კანონ პროექტის შემუშავების ეტაპზე, იქ იყო საუბარი იმაზე, რომ პირდაპირ შესწორებებით დააბრუნა ეკონომიკის სამინისტრომ კანონ პროექტი და ამაზე არავის იქ ადგილზე პრეტენზია არ ქონია სახელმწიფო წარმომადგენლების მხრიდან. ამიტომ მე მგონია, რომ გაცილებით უფრო დიდი ორგანიზება მშრომელების ადგილზე იქნება გამოსავალი იმისი, რომ რაღაც შეიცვალოს გამომდინარე იქიდან, რომ მხოლოდ მოთხოვნით არსებული ეკონომიკური პოლიტიკის მაწარმოებელი ხელისუფლება არავითარ შემთხვევაში არაფერს არ შეცვლის. ეს არის ფაქტი, ამაში მე მგონი ყველანი ბრწმუნდებით და მხოლოდ რაც ლეგიტიმური და ადმინისტრაციული დავების წარმოებით არაფერი არ იცვლება და არ შეიცვლება არასდროს. ეს ერთი, ხა ორი სიტყვით რო შევეღოთ ტყიბულს. ჯერ ერთი ძალიან საშინელი მდგომარეობა თვითონ შახტებში ეს ყველა ძალიან კარგად მოიხსენება და ბოლო პერიოდში ამაზე განსაკუთრებით ხმამაღლა საუბრობენ მეშახტეები, აი ლავები, რომლებშიც ისინი მუშაობენ და აწარმოებენ ქვანახშირის მოპოვებას, სამჯერ და 4ჯერ აღემატება დასაშვების სტანდარტის ზომებს, ადგილზე ელემენტარული ბუნებრივი მოთხოვნილების დაკმაყოფილების არანაირი საშუალება არ არსებობს, იქვე უნდა ჭამოს საჭმელი, სადაც მუშაობ და IMS-ის ოფიციალურ გვერდზე დაიდო კიდევაც ვიდეო კადრები. ხდება ხალხი და ხედავთ. ხო, ნუ ეს ყველაზე დიდი პრობლემაა, ხო? IMS-ის ოფიციალურ გვერდზე დაიდო კადრები, სადაც ნუ ხედავთ როგორ საშინელ მდგომარეობაში უწევთ მუშაობა ამ ადამიანებს. და იქ კიდევ უნდა შევეხოთ იმას, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებმაც თითქოს რაღაც პროტესტის ორგანიზება დაიწყეს, აქვთ მოთხოვნები არის ორ ნაწილად გაყოფილი. ერთი მხრივ ის შეეხება უშუალოდ დამსაქმებელს, ამ შემთხვევაში GIG ჯგუფს და მეორე შემთხვევაში ისინი თხოვენ სახელმწიფოს საპენსიო ასაკის დაწევას, ესე იგი 20%-იანი დაქვითული ხელფასის ანუ მოხსნას გადასახადებისგან გათავისუფლებას. ზოგადად ძიმე მრეწველობაში დასაქმებული ადამიანებისთვის, თუმცა პრობლემა არის რაში? მოთხოვნები, რომელიც მიემართება სახელმწიფოს, ამას გაცილებით მეტი მეშახტე აწერს ხელს, ვიდრე მოთხოვნებს, რომელიც მიემართება
თვითონ კომპანიას და ეს არის იმის ილუსტრაცია, რომ მათ ეშინიათ იმისი, რომ ადგილზე დამსაქმებელი მათ სამსახურიდან გააგდებს. ამის ძალიან კარგი მაგალითი იყო, როდესაც ჩვენ ბოლო გარდაცვალებული მეშახტეების პანაშვიდზე ჩავედით, შრომელები ვერ მოვიდნენ ვერც სოლიდარობის აქციაზე და ვერც პანაშვიდზე, ვერც გასვენებაზე, მარტივ მიზეზს გამო, რომ მათ აუკრძალეს პირდაპირ და უთხრეს, რომ თუ კი პანაშვიდზე მაინც მიხვალთ, თქვენ უნდა დაემშობოდეთ თქვენს დასაქმების ადგილს. ეს პრობლემა განსაკუთრებით არის მონაწარმოების ქალაქებში, ხო, ჭიათურა, ეს არის ტოტალური ჩაგვდა, ეს ყველგან უნივერსალურია, განსაკუთრებით კაზრეთში. ზესტაფონიც ალბათ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ალბათ მოკლედ უპასუხებთ, ხო? იმდენად მოკლედ უპასუხებ, რომ სხვა მათ შეძლოს ვერ ხერხდება და ცუდია რომ ვერ ხერხდება, გიო გეთანხმები, ის რასაც ამბობ რომ აფეთქება აუცილებელია, ვერ ხერხდება. სამხრივ კომისიასთან დაკავშირებით ვფიქრობ, რომ ყველა დასაქმებული უნდა იყოს ჩართული მაქსიმალურად, თუმცა ფორმატები არის რაღაცნაირი და ბიუროკრატია, რატომ გამოვედით, იცით, ეს იყო უკანასკნელი გზა, რაც რკინიგზის პროცესში ჩვენ ქონა დარჩენილი და იმიტომ დაუბრუნდით, რომ სხვა გზა არ იყო, ვეღარ საუბრობდით და დასაქმებულები გვავალებდნენ. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, დიახ. მოგესალმებით. ჩვენ ვსაუბრობთ მთელ რიგ ესეთ ლეგალურ მექანიზმებზე, პროცედურულ საკითხებზე, მათ შორის დასაქმებულთა ორგანიზებაზე და ასევე პროფკავშირების ჩართულობაზე დავუშვათ სამხრივ კომისიაში, მაგრამ არ ვსაუბრობთ იმაზე, თუ სად გავყავართ აი ამ პრობლემას, რომელსაც ვეძახით შრომითი ურთიერთობების პრობლემას და შრომის უფლების ცნებაში ვავიწროებთ, სად გავყავართ აი ამ პრობლემას, რომელ უფრო დიდ პრობლემამდე, ხო? მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ შრომელთა მოძრაობაც უნდა გაძლიერდეს აუცილებლად და ყველა ეს მექანიზმი, რასაც ამდენი წელია ვითხოვთ, იქნება ეს შრომის ინსპექცია თუ სხვა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და ამით შეიძლება ადამიანები გადაურჩნენ დავუშვათ სამუშაო ადგილებზე დაღუპვას ან რამდენიმე კილოთი მეტი პროდუქტი მიიტანონ სახლებში ან რაღაც შედეგები იქნება, მაგრამ თუ ფუნდამენტური გარდაქმნები არ დაიწყო თავად მთელ ეკონომიკურ პოლიტიკაში, რომელიც არ არის ასევე მხოლოდ ეკონომიკური პოლიტიკა, იმიტომ რომ სოციალური პოლიტიკა, რომელიც დღეს განიხილება ცალკე სოციალურ პოლიტიკად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა ასევე სოციალური პოლიტიკაც არის, ხო? ფუნდამენტური გარდაქმნების გარეშე მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ვერ საქართველოში მშრომელთა სოციალური მდგომარეობა აი ამ ტიპის პატარ-პატარა მიღწევებით ვერ გამოსწორდება. ამ ქვეყანას სჭირდება კიდევ ერთი ტრანზიცია, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი გარდამავალი ეტაპი. შრომის უფლება არ არის ის ცნება, რომელიც ბოლომდე ამოწურავს იმ მდგომარეობას, რომელშიც მოსახლეობის უმრავლესობაა. საქართველოში არის ძალიან ცოტა დასაქმებული. ამ ძალიან მთელ შრომის უნარიანი ასაკის მოსახლეობასთან მიმართებაში, ხო? აი ამ ძალიან ცოტა დასაქმებულთა შორისაც კი ისინი, ვინც ძირითადად დაბალანაზღაურებად სამუშაოებზე არიან დასაქმებულები, ისინი არიან უმრავლესობა. ეს ნიშნავს, რომ ის ნაწილი მოსახლეობის ძალიან პატარა მარგინალური ნაწილი ჩვენ მათ შორის შეიძლება ეს ჩვენც ვიყოთ, ხო? ადამიანები, რომლებიც ამ თემებზე მუშაობთ, რომლებიც მოძრაობენ ქალაქში და ქმნიან იმ ილუზიას, რომ ქვეყანაში არსებობს მოჩვენებითი სტაბილურობა, ხშირად ცდებიან იმაში, რომ რაღაცა ესეთი პატარ-პატარა წინსვლები გვაქვს, ხო? და ამის ობიექტური მტკიცებულება არის ის, რომ წელიწადში რამდენჯერმე მაინც ყოველთვის გვაქვს ეს სოციალური კონფლიქტები, სხვადასხვა ადგილებში იქნება ეს ჭიათურა, ტყიბული, აგარა, ზესტაფონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე ეხება უმუშევრობის პრობლემასაც, იგივე ეხება საპენსიო სისტემასაც და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სამუშაო ადგილები არის ის ადგილები, სადაც დღის შუქზე გამოდის ძირითადი პრობლემები ამ ქვეყნის და არა იმიტომ, რომ შრომა არის უბრალოდ ერთ-ერთი თემა. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. დიახ, სალმა. მადლობა. არ შემიძლია სანდრას არ დავეთანხმო და არ გავაგრძელო მისი აზრი. გვიშინი კითხულობდი სწორედ ჩვენი თანამებრძოლის სტატიას 2011 წელს, სადაც ის საუბრობდა სამართლიანობის უსამართლობაზე. და ჩვენ აი ამ სამართლიანობის უსამართლობაში ვცხოვრობთ დღემდე, იმიტომ რომ სისტემა, რომელშიც გვიწევს გადარჩენისთვის ბრძოლა, ამ სისტემაში ვერავის ვერ დავადებთ ხელს და ვერავის ვერ ვიტყვით, რომ ის არის ამაში დამნაშავე. ანუ ადამიანები, რომლებიც მეშახტეები იღუპებიან 200, 300, 400 მეტრის სიღრმეზე მიწის ქვეშ, ან ადამიანები, რომლებიც სვივიან მუდმივად სამშენებლო ობიექტებიდან, თითქოს მათი ეს ფატალური შედეგები და დაღუპვა არის მხოლოდ ბრალი ამ ადამიანებისა და არა სისტემის, რომელშიც ჩვენ გვიწერს ცხოვრება და გადარჩენა, ამიტომ
სწორედ როცა სახელმწიფოს თხოვთ იყოს რეაქციული სხვადასხვა ქალაქებთან თუ პრობლემებთან მიმართებაში, ამასთან ერთად მთავარი რაც უნდა მოვთხოვოთ არის ის, რომ მან მოახერხოს და გარდაქმნას ის ეკონომიკური პოლიტიკა, რომლის შეცვალსაც დღემდე ვერ ახერხებს და რის შედეგებიც არის სწორედ ის, რასაც ვიმკით ყოველდღიურად. მადლობა, ძალიან მოგწევთ. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ დაწყებული არის პროცესები, ჩვენ თუ გვინდა რეალურად დემოკრატიული საზოგადოება და რეალურად ეკონომიკური პოლიტიკის გარდაქმნა, საჭირო არის დემოკრატიული შრომითი გაერთიანებების შექმნა. ეს არის აუცილებელი და ჩვენ სოლიდარობის ქსელი, მათ შორის გაერთიანება ერთობა 2013 მე მანქანები ვცდილობთ ნელ-ნელა დავიწყოთ და უკვე დიდი ხანი ამაზე მუშაობთ, რომ შევქმნათ რაღაც ახალი, დავიწყოთ ქვევიდან ორგანიზება და დავიწყოთ დემოკრატიული პროცესების წინსვლა. თუ არ იქნება სამართლიანი ეკონომიკური პოლიტიკა, ჩვენ უბრალოდ ვერ გვექნება დემოკრატია და სამართლიანი ეკონომიკური პოლიტიკას ვერც ერთი პარტია, ვერც ერთი ხელისუფლება ვერ გვთავაზობს. ისინი არიან უბრალოდ დაქვემდებარებულები საერთაშორისო ეკონომიკურ წესრიგს, საერთაშორისო ბიზნესს და ამიტომ საჭიროა ჩვენ ხალხმა დავიწყოთ ორგანიზება, რომელებს არ უნდა ეშინოდეთ გაერთიანებას, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ პრეცედენტები სასამართლოს გარეშეც ძალიან მარტივად შეგვიძლია მათი უფლებების დაცვა და მათთვის, ასე ვთქვათ, მომგებიანი გადაწყვეტილებების მიღება. ძალიან დიდი მადლობა. თუ შეიძლება მოკლედ რომ შევაჯამოთ, თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს? სართულიდან მოკლედ ვთქვა ეგ მაგ საკითხებზე ვისაუბრო. გამოსავალი პრინციპში მოკლე გამოსავალი და ნუმტკივნეულო არ არსებობს. საჭირო არის სახელმწიფოს დღის წესრიგში შრომის პოლიტიკის მოხვედრა და ამისთვის ეფექტიანი მექანიზმების შექმნა, ეფექტიანი კანონმდებლობის შექმნა, რომელიც არა თუ მარტო შრომის პოლიტიკას, არამედ დასაქმების პოლიტიკას და სოციალურ პოლიტიკას შეცვლის ქვეყანაში, როცა ვიცით, რომ ასეთი მძიმე სოციალური ფონია ქვეყანაში ძალიან რთულია მარტო მხოლოდ შრომის უფლებაზე ისაუბრო და თქვა, რომ შრომის უფლების ან შრომის ინსპექციის შექმნა, კანონის შექმნა საკითხებს მოაგვარებს, საჭირო მართლაც სისტემური ხედვა, სისტემური პოლიტიკის გატარება იმისთვის, მათ შორის ეკონომიკური პოლიტიკის ცვლილება, მათ შორის კი არა მთავარი აქედან უნდა დავიწყოთ, რომელიც მთლიანად შეცვლის და გაუმჯობესებს ქვეყანაში სოციალურ მდგომარეობას, ძალიან დაბალი შრომითი უფლებების ხედვის მდგომარეობიდან გამოიყვანს მათ შორის დასაქმებულებს. ძალიან დიდი მადლობა, თუ გაქვთ სურვილი რომ რამე დაამატოთ და შეგვიძლია რომ დავასრულოთ. ბატონო, ანუ დამატებით იმას შევნიშნავთ, რომ მთავარია რომ სახელმწიფოს ქონდეს ერთიანი კომპლექსური მიდგომა, რომელიც დაფუძნებული იქნება ადამიანის უფლებების პატივისცემას. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მომავალში შემოგვიერთდებიან მთავრობის წარმომადგენლები, ჯანდაცვის სამინისტროდან, პარლამენტიდან და ყველა იმ უწყებიდან, რომელსაც ეს საკითხები უშუალოდ ეხება. მე მინდა ვთხოვოთ ჩვენს მაყურებლებს რომ გამოგვეხმაურეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები, თქვენი ამბები, როგორ ფიქრობთ, როგორ არის დაცული თქვენი უფლებები თქვენ სამუშაო ადგილებზე. დიდი მადლობა ჩვენს სტუმრებს. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. Diolch.